ეგება თქვენმა ის გაგვიმართოთ რამე იმ მიწასთან დაკავშირებით რა ხდება ახლა მე უფრო გამოიწვია აქ არა იმ მიწა იმ მიწასთან დაკავშირებით რამე მიწაზე ამარა რომელი და რეპორტში რომ მიეცი თქვენ ხოლმე ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ აქვს რა დანიშნულებით გამოიყენებენ ჯერჯერობით ამ პერიოდის მანძილზე არაფერში გამოყენებული ეს ტერიტორია არისო პერსპექტივაში ჩვენ მის გამოყენებაზე დაგეგმილი არაფერი არ აქვს და შესაძლებელია რომ ცენტრალური ხელისუფლების ჩარევის შედეგად იქ შესანიშნავი საწარმო რასაც ახლა თევზისაც რომელიც ეკოლოგიურად სუფთა იქნება არ ვიცი მაგრამ გამოყენებული იქნება ეფექტურად და შეიძლება ჩვენთვის სასარგებლო იქნეს იმ თვალსაზრისით რომ იმ ორგანიზაციამ ჩვენ დამატებით შემოსავალი მოგვიტანოს ადგილობრივ ბიუჯეტს სარგებელს შემოსავლის თვალსაზრისით მოიტანს აკლიან ქალაქს თევზისუნი მართალია არ არის თევზისუნი არის მუსტავა ისა კინოთეატრი დავანგრევი და დავაშენებული ბატონო ბატონო საერთოდ ადრე შეიძლება ბატონო ვასო მე ვაკეთებ კომენტარს აზრისთან დაკავშირებით გასაგებია ჩაგედო კიდე ასულს გაქცე საწარმო სუბი არა და უნდა გაგებდეს და ეს 100 კი არა 1700 დაბეთ კაციული ზონის საკითხი ჯერა გამოსული საგრეგონოს ხომაზე და მოგეხსენებათ რომ ჩვენ ვენდობით ეკონომიკის სამინისტროს კომპეტენციას და მთავრობის კომპეტენციას სტრატეგიულობიდან გამომდინარე იმ მეთევზეებისთვის, რომელიც განვითარებულია დარგი ფოჩი, არ არის გამორიცხული, რომ რომელიმე ინვესტორმა თუნდაც ნავმისადგომის გაკეთება ჩაიფიქრა. ჩვენ მივეცით ამის ეკონომიკის სამინისტროს, რომ პირდაპირ დაიწყოს მოლაპარაკებები აღნიშნულთან დაკავშირებით და ღვთის მადლით თუ კარგად დამთავრდა ეს ყველაფერი ის 400000, რასაც ვლაპარაკობთ ახლა, რომ დეფიციტი გვაქვს და ვერ ვყიდით მიწას და ასე ვთქვათ, არა გვაქვს ამასთან დაკავშირებული პრობლემა, შეიძლება მარტო ეს პრობლემა კი არ მოგვარდეს, არამედ მოგვარდეს ქალაქისთვის ძალიან საინტერესო ადგილი გაჩნდეს ეს. ამიტომ ინვესტორებისთვის ეს არის ძალიან საინტერესო ადგილი. ბოლო 10 წლის განმავლობაში ბევრმა გამოხატა სიმბიოზი. ბიუჯეტმა მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, როდესაც საკითხი ეკონომიკის სამინისტროდან ჩამოვა ჩვენთან, ჩვენ გვეკნება საშუალება, რომ გავეცნოთ უკვე რის გაკეთებას აპირებენ და შემდეგ შეუცვალოთ რეკრეაციულ ადგილებს. პირდაპირ გეუბნებით, ახლა როგორ ფიქრობთ თქვენ? თევზის ერთი ძალზე მარკეტა, არავინ და იმას შეგეკითხება, ჩემი რეკრეაციულ ადგილებს უცხოა თუ არა გეკნება და შეცვლი ისე როგორ დაგიმარებია? დღეს რა, როგორ ვილაპარაკოთ ჩვენ იმაზე, რაც არ ვიცი. აქედან გამომდინარე, ეკონომიკის სამინისტრო ბატონო პატა, რა არის სამწუხარო? დავეცი, სამწუხარო არის, როდესაც მიწას ვაძლევთ და იქ პირობა არ არის, რომ რა იქნება იქ აშენებული რა უნდა აშენდეს. მიწას არავის არ ვაძლევთ, ჯერ ეკონომიკას სამშან დივეცი, მიწას ზუსტად ასეთი პირობით მახსოვს, მე და თქვენს გახსოვთ, კარგად, რომ ძალიან დიდი საზარმო უნდა აშენებული იყოს ლარნაკას ქუჩას, ლარნაკას ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე. რაღაც იქა ამის ცხოველების ყვების რაღაც რაღაცები და გადავეცი ჩვენ. დღესაც ვხედავთ, მე მგონი არაფერი არ არის გაკეთებული, მივეცი ვიცა ვიღაცას მისცეს, ანუ ერთმანეთთან დაალაგე სიტუაცია, ანალოგიური სიტუაცია მოხდა. მე არ ვიყავი სამწუხაროდ ამის გადაცემა, მიწის გადაცემასთან, როდესაც თქვენ გადაეცით მიწა და ანალოგიური სიტუაცია მოხდა, ახლაც გადავეცით, ესე იგი ეკონომიკის სამინისტროს ის კიდევ ერთხელაც მისცემს თუ აჩუქებს თუ რას ვიზამ და რაღაც არ ვიცით, რა გაკეთდება, რა აშენდება ეგ ქარხანა გაკეთდება თუ რა ქვია მაგას ზოყაკს დადგამენ, არაფერი არ ვიცით. აქვენიჩი და ჩვენ ქალაქში შემოიტანეთ ეს შემოსავალი. თუ ეკონომიკის სამინისტრო ფოჩი ფოდის ახალზარმოა მიწა, ვერ გამართავს ინვესტორთან მოლაპარაკებას და ვერ მერაკიდებს ფოდის მიწას. არა, იურიდიულად როცა აა თქვენ და რა კარგად შემოსავალი. შეიძლება სხვა ტერიტორიაზე სხვის ქონებასთან დაკავშირებით რაიმე მოლაპარაკების გამართვას. ეს იგივეა. ბატონო საბო თქვენ ახლახე შეიძლება საქართველოს სამინისტრო რადო გერმანია ხო არა? ასე და შეიძლება საქართველოს აბა რა საქმეა ხო არა? რა საქმეა?
ჩვენ სვის მიწას. შენი ტერიტორია უნდა იყოს, რა შენ და. შენ ტერიტორია, ვისი ტერიტორია იყო? მოემართა შენ და გაგეკიდა. ჩვენ შეგვიძლია გავმართოთ, ლაპარაკება რომელიმე ინვესტორთან და შეთავაზოთ, რა მე? ჩვენ შეიძლება შეგვიძლია გავუწიოთ. რაღაც შეგვიძლია გავუწიოთ. მოდი ბიჭო შედეკლარად როგინდა, აბა რასაკეთებ ქალაქისთვის და იმხელოს ვისაც გადაეცი და ვისაც აკლოს ვისაც ასიარხად რა ხდება იმას აი მამუკაცებულა მოდი შევსიტყვისთვის და არაკითხები რასაკეთებ დაკავ რა ასმეულები ეს მოგდაუნდა რასაცო ვაზე ფოტო არ შეიძლება ასე 100 მილიონად პორტ მილიარდებულია ფერცხლება პორცემთვის ნავსადგურს ერთხელ და ეგო გეუბნება ნავსადგურს აგიშენებ თუ იმაშიო რა ქვია ნავსადგურს აგიშენებ აგიშენებ და ოსტროვში ოსტროვში გამიგეთ ოსტროვში აგიშენებ მოფრიჩა შეიძლება როგორ შეიძლება გამიგეთ პორტ მოცაგორდო ყველაფერიო და კიდე პორტ ამადებს იქან გამიგეშენ ეს სიცხულია უბრალოდ მეტი არაფერი და აქ ხოშიალად არის 100-ს და იცნე მაგალითად გვარები ციცი გვარები არის და აიქნება საშვილიშვილი არ ვიცი ჯერ არ ვიცი იქნება ჯერ არ ვიცი რატო გეკითხებ რატო არ ვიცი და რა უნდა მეკაცი